have an integrated approach, the new gray project that's under. Okay, go ahead, tell me. It's transfer to the West River, we will be up. But I was just deputy assistant administrator work on that momentum towards more momentum for იმ საკითხებზე რომელიც ჩვენის განმავლობაში ჩვენის პრეტენდენტ ვინყოფებით ამერიკის შეერთებულ შტატებში სამუშაო ვიზიტით, რომელიც ფარგლებში გვაქ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები სახელმწიფო დეპარტამენტში, ასევე სოფლის დეპარტამენტში და შეხვდით ასევე USAID-ის წარმომადგენლობას, გვექონდა შეხვედრა მსოფლიო ბანკთან და ყველა ამ შეხვედრაზე რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის სასურსათო უსაფრთხოება, რომელიც რეგიონში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე არის გამოწვევა მთელი მსოფლიოსთვის. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მნიშვნელოვანი მხარდამჭერი ქვეყნის და ჩვენ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით, ასევე ხორბლის წარმოების მიმართულებით გვექნება ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი მხარდაჭერა, რათა ჩვენ გავზარდოთ პროდუქტიულობა ამ კუთხით ქვეყანაში და ხორბლის წარმოება და ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერას მათ ცოდნის და გამოცდილების გაზიარებას, ასევე ახალი ტექნოლოგიების დანერგვას და ახალი ტექნიკის ქვეყანაში შემოყვანას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და სწორედ ეს იყო ძირითადი ჩვენი განსახილველი საკითხები ამ ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე. ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვექნება, როგორც გვაქვს აქამდე ქონდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მხარდაჭერა, გვექნება ამ მიმართულებით მხარდაჭერა ამ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში. ის შეხვედრები, რომლებიც ვაშინგტონში იმართება სოფლის მეურნეობის მინისტრთან, მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით ის პრობლემები, რა პრობლემების წინაშე დგას საქართველოც და ამ სიტუაციაში აუცილებელია მათთან მუდმივი კომუნიკაცია, კოორდინაცია იმისთვის, რომ საქართველო მინიმუმამდე დაიყვანოს ეს საფრთხეები და ჩვენ ქვეყანას არ დაემუქროს ის პრობლემა, რაც არის დაკავშირებული სურსათ ის კუთხით მომარაგებასთან, მის უნებელყოფასთან დაკავშირებით და ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არამარტო უახლოეს პერსპექტივებზე ვისაუბროთ, არამედ საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში ამერიკის მხრიდან დახმარებაზე, როგორც ექსპერტული კუთხით, ისე ტექნიკური საშუალებებით, მათი გამოცდილების გაზიარებით და